მოგესალმებით მეგობრებო. რამოდენიმე დღის წინ ჩამეკეტა კაპოტი. არ ვიცი რა დაემართა, ნუ რო გავხსენე მერე მიზეზი კი მონახია, მაგრამ ნუ მანამდე არ ვიცოდი რა რისი ბრალი იყო. ვერაფრით ვერ გავხსენი, რადგან არ მქონდა საერთოდ მსგავსი გამოცდილება, არც არასდროს ჩამკეტია და არც დავინტერესებულ ვარ არასდროს ამ თემით. ვის არ შევეკითხე ეს, ვერავინ ვერ გამცა პასუხი ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლებოდა კაპოტის გაღება ზოგმა კაპოტის, ანუ ყველა ვარიანტში უნდა გაფუჭდესო და ახლა წარმოიდგინეთ ახლა კაპოტის გაფუჭება როგორი თემა არის ეხლა, ერთი მანქანის ფასი ღირს ლამის. ზოგმა კიდე შევეკითხე რამოდენიმეს, ვინც არ დაურეკე, თბილისში ჩასვლამდეც კი ვესაუბრებოდი ხელოსნებს, რომ მეთქი რა ხდება, როგორ შეიძლება ეს კაპოტი გაიღოს და მთელი ამბები. ნუ მოკლედ ერთი სიტყვით რა. მივაგენი ძალიან მარტივ მეთოდს, თუ როგორ შეიძლება სულ რაღაც ორ-სამ წუთში კაპოტის გაღება, ისე რომ მე არც კაპოტი დაზიანდეს, საერთოდ არაფერი არ გაფუჭდეს და ასე შემდეგ. ნუ ზოგმა მითხრა ქვემოთ სალონის ქვეშ, აი ბერკეტი რო არის დასაქაჩი, რითაც ვაღებთ კაპოტს, მანდ ტროსი არის და მოხსენიო ეგ ტროსი და ბრტყელ ტუ ჩათიო დაქაჩეო, შეიძლება გაჭედილი იყოსო. კი ბატონო, ესეც ვცადე ეს მეთოდიც, დავქაჩი კიდევაც, მაგრამ საერთოდ არ გაქანებულა ტროსი და სხვათა შორის ვარესიც ვქენი, რადგან ოდნავ ტროსი გავჭიმე და ხშირ შემთხვევაში მიზეზი არის საკეტის გაჭედვა და ტროსის გაჭიმვა. ჩემ შემთხვევაში სულ სხვა რაღაცა იყო, ასე ვიტყვი, გადავიღე, დავდები. ეს მეთოდი ზოგიერთმა შეიძლება ბოროტულად გამოიყენოს და ეგრევე წავშალი ავიღე ეგ ვიდეო, რადგან კაპოტის გაღებიდან იწყება სულ მარტივად ფარის მოხსნა, ბუფერის მოხსნა და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ ეგ ვიდეო ავიღე, გავაქრე, საერთოდ წავშალე. ეხლა ამ ვიდეოს რატო ვწერ? ამ ბევრი წვალების შემდეგ გაიჭიმა ტროსი მეგობრებო და როგორც საჭიროა ისე აღარ აღებს, ანუ ბოლომდე უნდა დაქაჩო ბერკეტი და ოდნავ ხელის დახმარებაც ჭირდება აი ამას. ნახეთ მეგობრებო, გეგონება რომ არ არის გაღებულიო რა, ანუ ეს ასე უნდა იღებოდეს, ხვდებით? ანუ ხელის დახმარება უნდა, იმიტომ რომ აი ეს არის ზუსტად გაწელილი და როცა აი ამას ქაჩავ, აი ეს აღარ აწובה საკმარისად, აი ამის აქეთ აუმაგრე, ანუ ალუმინის მართული. ესე უბრალოდ ჩაუფინი ამაში და ეს რო არ ქონდა, ანუ ბოლომდე ვერ მიდიოდა ეს და აღარ ქონდა აი ამის დაწოლის ძალა უკვე ნაკლებად ქონდა. ნახეთ? всё. კიდე გეუნებით, აი, ნახე როგორ არის ეხლა ის მობჯენილი. აი ეს არის უკვე ზედ.